ლონდონის მერია 8 მილიონიან აგლომერაციას 825 ადამიანით ემსახურება. და აი თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი არის დასაქმებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. 1942 ადამიანი არის დასაქმებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში დასაქმებულია 1097 ადამიანი. იგივე მდგომარეობაა გაბერილია შტატები ჩოხატაურში. და რამდენი ადამიანი ცხოვრობს მთლიანად გურიაში? 110 000 ადამიანი ცხოვრობს და ამ 110 000 ადამიანიდან ყოველი მესამე წასულია ემიგრაციაში. თუმცა ჩვენ ადგილობრივი ხელისუფლება კი არა, პოლიტიკა აღარ გვაქვს ქვეყანაში, არჩევნები წაგვართვეს, უზურპაცია მოახდინა ბიძინა ივანიშვილმა ძალაუფლების და ჩვენ ვხედავთ ეხლა მოდელს რა, მოდელს გვთავაზობს ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის მართვის. როდესაც სახელმწიფო ინსტიტუციები მხოლოდ მას ექვემდებარებიან, მხოლოდ მას ემსახურებიან და ხალხის საჭიროება საერთოდ არავის არ აინტერესებს. ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, რომელსაც აქვს მათ შორის კრიზისების მართვის ოთახი, აბსოლუტურად ყველა ის საჭირო ინვენტარი, რომელიც ჭირდება მართვას, კოორდინაციას, დაგეგმარებას, თუ როგორ უნდა მოხდეს სხვადასხვა სტიქიაზე რეაგირება, თუმცა სადმე მოისმინეთ, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭო შეიძლება აი რაიმე ქმედება განახორციელა.